აქილევსის ქუსლი, კიდე ის უნდა იყოს, რომ დაუშვათ უნდა იცოდეს სახელმწიფომ, სადაც ფული შემოდის ტურისტებისგან, გასტროტურისტი ჩამოვიდა თუ ფუდ ტურისტი თუ ენოგასტრონომიას ეძებს. მიხვდით? აი შეხედეთ, რატომ ფუდ ტურისტი მაგალითად ფუდ ტურისტი არა მარტო კულინარიას ეძებს, ანუ ესა თუ ის კერძი როგორ მზადდება. მას აინტერესებს მაგალითად რაჭული ლორი, მაგრამ შეხედეთ რა აინტერესებს. ლორი კი არ აინტერესებს, აინტერესებს ნედლეული. ანუ შენ სოფლის მეურნეობასთან. შენ ყავს თუ არა ენდემური ჯიშის ისეთი ღორი, ავთენტური, რომლისგანაც შენ ამას აკეთებ, ხო? და ჩვენ ყავს საოცარი ჯიშია რაჭული ჯიშის ღორი. საოცარი ჯიშია კახური ჯიშის ღორი. მაგალითად, ვიღაცები რო ამბობენ, მე ყველა ტელევიზიას, უცხოეთ ჟურნალისტებს, ბლოგერებს, აი ესე ვეუბნები. კატეგორიულად გიგზავნოთ. ჯორჯიან შაშლიკ. იმიტომ რომ შაშლიკ არის ჩერქეზული კულტურა და მუსლიმების კულტურა და კახური მწვადი არის სუფთა ქართული კახური კულტურა და ანუ 5 ნაჭერი ხორცი ოღონდ ღორის და შაშლიკი არის 6 ნაჭერი ხორცი ოღონდ ცხვრის და ქართული მწვადი ანუ არ ჩაბასტურდება პირიქით გატყავს გახდის ღორს ააცვამს პირდაპირ და მერე აბკურებს ღვინოს ან ბროწეულის წვენს და წალამზე წვავს, დეკაზე წვავს, ანუ სრულიად განსხვავებული კულტურაა. აი და ეს ყველაფერი აინტერესებს ყველაფერი გასტროტურისტს, მაგრამ ფუდ ტურისტს აინტერესებს ეს კახური მწვადი ენდემური ჯიშის ღორისაა და უნიკალური ენდემური ჯიში არის კახური ღოლი. იმიტომ რომ ჯერ ერთი ტახის ნაჯვარია. მერე იქ ლაგოდეხის ტყეში დაწანწალებს და ტრიუფელს ჭამს, წაბლს ჭამს, როგორც დავუშვათ რაჭველი ღორი რაჭის ტყეში ხო უმდიდრესია ნიგვზით და კაკლით იკვებება და ეს ხო ტექსტურაზე აისახება. თავი რო დავანებოთ ტექნოლოგიურ პროცესს თუ შავკუხნაში როგორ გამოყავთ რაჭველეს ფანტასტიკის სფეროა. იგივე დავუშვათ ლეჩხუმში გეტყვიან რომ ეს არ არის დავუშვათ რაჭული ლორი, ეს არის ლეჩხუმური შაშხი. ხო? და სულ სხვანაირ ტექნოლოგიას შემოგთავაზებენ და ცოტა არ იყოს ეწყილებათ კიდევაც რომ რაჭული უთხრა. ანუ მე მეგრული შაშხი სხვა ტექნოლოგიაა. ეს ყველაფერი და ფუდ ტურისტს ასევე აინტერესებს მაგალითად ენდემური ჯიშის თხა ყავს თუ არა, ქათამი ყავს თუ არა, დავუშვათ ჯერ და ჭკვიანები არიან თანამედროვე ტურისტები, იმიტომ რომ მთელი სამყარო ჯიბით დაგვაქვს ჩვენ მობილური სახით, ხო? და როცა ჩამოდის, ბევრი რაღაცა აქვს წაკითხული და დავუშვათ ჰიპოკრატეს რო აქვს მოხსენიებული კოლხური ჯიშის ძროხა, პატარა წითელი წუნწულა ძროხა. ის კი მერე გამოიყვანეს ის თეთრხალიანი ძროხები, ხო? და როგორი რძე აქვს და როგორი რაღაცა ეს იცის თანამედროვე გასტროტურისტმა და ფუდ ტურისტმა და ამიტომ გეკითხება შემონახული გაქვს შენ ენდემური ჯიშის ძროხა, ცხვარი, კოლხური ცხვარი ხო ცნობილი იყო და რატომ? და ადრე მეგრულ ცხვარადაც მოიხსენიებდნენ. იცით რატომ იყო საინტერესო? რამდენიმე თვალსაზრისით, იმიტომ რომ არ აქვს დუმა. საოცად თხილნარცს რო აშენებდნენ დავუშვათ მაგალითად სამეგრელოში 4-5 ცხვარს შეუშვებდნენ თხილნარში და როგორც გადახოტრილი ისე აპრიალებდნენ ტერიტორიას სანამ თხილს ჩამოყრიდნენ მერე მოსაგროვებლად და საოცარი ყველა მიმართულებას იყენებდა ჩვენი წინაპარი.